Afghanistan's Dagopul Kartvel ჯარისკაცების დღეს სამხედრო წესით დაკრძალავენ დაკრძალვის ცერემონიას ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრებიან. 6 ივნის ელმადის პროვინციაში მომხდარ თავდასხმას 7 სამხედრო მოსამსახურე შეეწირა. Კაპრალი თეიმურაძე ორთავიძე, კაპრალი გიორგი ადამოვი, პირველი კლასის რიგითი ზურაბ გურგენაშვილი, რიგითი მიხეილ ნარინდოშვილი, კაპრალი ბორის სუგოშვილი, პირველი კლასის რიგითი ზვიად სულხანიშვილი, პირველი კლასის რიგითი გიორგი ღუჭაშვილი. ზურაბ გურგენაშვილს, გიორგი ადამოვს და ბორის სუგოშვილს გორის რაიონში დაკრძალავენ, მანამდე კი სამხედროებს გორის საკათედრო ტაძარში გადაასვენებენ. Გორიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე ჩაგვერთვება. ნოდარ, როდის დაიწყება დაკრძალვის ცერემონია? Ავღანეთში დაღუპული სამხედროები, კაპრალი გიორგი ადამოვი, ბორის სუგოშვილი და ზურაბ გურგენაშვილი უკვე გადაასვენეს გორის საკათედრო ტაძარში, სადაც მათი სულების მოსახსენებელი პანაშვიდი აღევლინება, პანაშვიდს გორისა და სამთავისის მიტროპოლიტი მეუფე ანდრია აღავლენს. Ამის შემდეგ მოხდება სამხედროების გადასვენება გიორგი ადამოვის გორში, ხოლო ბორის სუგოშვილის გორის რაიონის სოფელ ორთაშენში და ზურაბ გურგენაშვილის გორის მუნიციპალიტეტის სოფელ კარალეთში სამხედრო პატივით დაკრძალავენ. აქ სამხედროების დაკრძალვას ასევე დაესწრებიან თავდაცვის სამინისტროს გენერალური შტაბის წარმომადგენლები, ასევე აქ იქნებიან ადგილობრივი თვითმმართველობის წევრები და საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებიც. სამთავისა და გორის მიტროპოლიტის მეუფე ანდრეს კუთხევით მოხდება ჩვენი ძმების გადმოსვენება ოჯახებიდან 12 საათზე. იქნება მათი მოსვენება ტაძარში. აღესრულება მე სამგლოვია, რომ მოსახსენებელი სულისა მოცალებულთა სულების მოსახსენებელი პანაშვილი დაკრძალვა დღეს ხდება 2 საათზე გადაასვენებენ გორის საკათედრო ტაძარში. ეხლა იქნება პარაკლისი 11 საათიდან დაახლოებით 1 საათამდე. ავღანეთში დაღუპულ ქართველ სამხედროებთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ალასანიას განცხადებით, მომხდარი სახელმწიფოსათვის აუნაზღაურებელი დანაკლისია. ასევე კომენტარი გააკეთა გიორგი მარგველაშვილმა, მისი განცხადებით აუცილებელია დაღუპულთა ოჯახებისათვის მაქსიმალურად გვერდში დგომა და ტკივილის შემსუბუქება. უმძიმესია ოჯახებისთვის ის აუნაზღაურებელი დანაკლისი, რაც ჩვენი გმირების სიკვდილით მაჯოხ ოჯახებში შევიდა. მე მინდა ყველა ოჯახს უთხრა, რომ ქართული სახელმწიფო, ჩვენი მთავრობა მუდმივად მათ გვერდში იქნება. ამ დანაკლის, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერაზროს ვერ აუნაზღაურებთ, მაგრამ სანუგეშოთი სურჩება, რომ ჩვენ მათი სახით ისეთი გმირები ვყავს თაობები მომავალში, საუკუნეების შემდეგ ამათ მაგალითზე გაიზრდება. ბუნებრივია ის ტკივილი, რომელიც ჩვენ ყველას გვაერთიანებს და რომლის ძირითადი სუბიექტი ეს ოჯახებია. ჩვენ ყველამ უნდა გავიზიაროთ, რაც შეიძლება მეტად შევეცადოთ, ერთმანეთს შეუსუბუქეთ ეს ტკივილი, რომელსაც პრინციპში ვერ შეამსუბუქებთ. ავღანეთში დაღუპული ქართველი სამხედროების დაკრძალვა დღეს 3 საათისათვის არის დაგეგმილი. როგორც ცნობილია, დაკრძალვას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და საქართველოს თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები დაესწრებიან. დიდი მადლობა გორიდან ნოდარ სხირტლაძე საუბრობდა.